ილოცავთ დღევანდელ დღეს წმიდა იოანე ნათლისმცემლის შობას. ეს დღე განსაკუთრებულად საზეიმოდ აღინიშნა სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიაში, ქალაქ სენაკში წმინდა იოანე ნათლისმცემლის შობის ტაძარში, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა შიომ საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის წევრებთან ერთად საზეიმო ღვთისმსახურება აღავლინა. ბედნიერია სენაკის მრევლი, რამე თუ ეს არის სამთო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი შიოსი და აწ უკვე ჩვენი ეკლესიის მამამთავრის სტატუსით ჩამობრძანდა თავის ყოფილ ეპარქიაში და დალოცა თავისი სამწმხრო და აქ შეკრებილი ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი. გილოცავთ ამ დღესასწაულს.